Vorjgalos nebi ertat asis mplobelebi arian 15 9 am angarishi dasulda bolodrois ertert qualaze rtuli matchi sochis metreveli sakhalobis stadionze ori lelo da erti sajaremo gamarjebis momtani gaxta kartol vorjgalos nebs urtules meteorologiul pirbebshi uzevdat asparezoba sochi tsvimda gamarjebuli vorjgalos nebi da 13 damartsxebuli datvebi levan chkhaidze gi ambobt Brzola tavganțirua da magali ostatoba, soret, estuisebebi, gamoavlina dres sakartolos, nakrebma rusetan, polo, tsutebshi da amis kharze, bortgalos nebma moipoves, mecamete gamarjoba, tutmeti tamashi tsameti, mogeba erti preda, erti martshi, aseti aris am gundeb shoris da apirispirebis, statistikuri monatsebebis sakartolos nakrebis sasargeblot, tamashi iqo zalian mzime imizezit rom, teli dris ganmalobashi, sochi iqo kokispiruli tsvima moedani, damzimda da sportsmenebs uchirdat rogorc tavisi, sauketeso tehnicuri, tu sebe bizgamolena, sebe strapat, gada adgileba tumca, amis mulhedava, sakartolos, nakrebma, gahara, izgulse matkivari romelic, kalak sochi, movida, amingis mulhedava, ertgula damhreve, da borjgalostev, sakartolos, nakrebis, es gamarjeba, iho, vela komagistis, da tito, uli kartuelistis, amas amogne, sportsmene, bi romelbac, es zalian, didi siharuli moutane, sakartolos. Ასე აღნიშნა საქართველოს ნაკრებმა გამარჯვება ქალაქ სოჩი. ქართველმა ბორჯალოსნებმა რუსეთის ნაკრებს 15-დან 13-ე თამაში მოუგეს. Ქართულ რუსულ დაპირისპირებაში გადამწყვეტი ეს ეპიზოდი აღმოჩნდა. თამაშის ბოლო წუთზე მოგებული აუტის შემდეგ ბორჯალოსნებმა გუნდური ლელო გაიტანეს, რამაც მეტოქეს თამაშის გადარჩენის ყველა შანსი მოუსპო. გადამწყვეტი ალბათ ისევე ჩვენი სიყვარული, ჩვენი ერთობა. Მერწმუნეთ ჩვენ დიდი გუნდი შეიძლება არა ვართ, მაგრამ სწორედ ეს გვაგებინებს, რომ ჩვენ ერთ აზრზე ვართ, გვიყვარს ჩვენი ქვეყანა, უულოცნობ მთელ საქართველოს. ყოფილი ჩვენი მიწაა და რავი რა, მოგვეხმარა ეს ყველაფერი და რავი გაიხარეთ ხალხო რა. Am lelom de angarishi atit schraiho, rusebi provocații smocova șeețaden, ritat sakartvelos nakrebis umcilesobashi datoveba surdat, magram prangma arbitma situația stora chiafasa. Ბორჯღალოსნებთან ერთად თავგანწირვა ქართველმა კომაგებმაც გამოიჩინეს. ისინი ამინდის მიუხედავად სლავა მეტრეველის სახელობის სტადიონზე შეიკრიბნენ და მთელი მატჩის განმავლობაში ქართველებს ამხნევებდნენ. Tamaši საკმაოდ დაძაბული გამოდგა, ბორჯალოსნებისთვის მთავარი ხელისშემშლელი ფაქტორი არა მეტოქე, არამედ ამინდი გახდა. ქალაქ სოჩი მთელი დღე კოკისპირულად წვიმდა, რამაც მოედანი დაამძიმა და ქართველებს სწრაფი და ტექნიკური თამაში საშუალება არ მისცა. ყველაფრის მიუხედავად ქართველმა ბორჯალოსნებმა რუსეთის ნაკრები ანგარიშით 15-9 დაამარცხეს. Martla magra shemovasqne ra, magram chemi azret a eseti mogebajobia, eseti dazabuli mogebajobia. Am moedanze, eset grunze, eset imit. Tkveneti rame una gaigot, ro teli chveni upiratesoba klashi. Ai am moedanma da burtma da daiqvana minimumamda. Magram khasiatit movigeti ise, viseo ambichebis gmirobit. Matchis bolos iqo traditsiuli derepani, romelshits ukve 13-et sakartvelos nakrebis tserovma gamarts rangshi gaiares. Borjgalosnebi tbilishi dghesve dabrundebian. Მე კიდევ ერთხელ მინდა მივულოცო ქართული სპორტისა და რაგბის გულშემატკივარს. ეს წარმატება საქართველოს ნაკრებმა 15-9 ქალაქ სოჩის სლავა მეტრეველის სახელობის სტადიონზე დაამარცხა დამაჯერებლად რუსეთის ეროვნული ნაკრები. ბორჯღალოსნები სამშობლოში დაბრუნდებიან ზუსტად 1 საათში და იმედი მაქვს, რომ მას ქართველი გულშემატკივარი მოუწყობს ისეთ დახვედრას, როგორი თამაში დღეს საქართველოს ნაკრებმა ქალაქ სოჩში აჩვენა. Ის ხოლევან ცხაიძე სოჭიდან ქართულ მორაგბებს გამარჯვება უკვე მიულოცა სპორტის მინისტრმა. ლადო ვარძელაშვილის განცხადებით, ყველა ის სპორტსმენი, რომელიც დღეს რთულ მეტეოროლოგიურ პირობებში ასპარეზობდა, გმირია. მათ ყველაფერი გააკეთეს გამარჯვებისთვის და დამთავრდება მათ ამაგს ხალხი დაუფასებს, განაცხადა ვარძელაშვილმა. მინისტრი მორაგბებს საქართველოში დაბრუნების შემდეგ სიურპრიზებს დაპირდა. ქართული დელეგაცია სოჭიდან თბილისში რამდენიმე საათში ჩამოფრინდება. Este
მაინც მოიგეს ეს თამაში, თან ასევე ამინდი იყო ძალიან ცუდი, ძალიან ცუდ პირობებში მოუწიათ თამაში, მაგრამ მინდა მიულოცო ყველას, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება იყო, თან პრინციპული თამაში იყო, ყველამ კარგად იცით და მინდა ასევე ბიჭებს მიულოცო და დიდი მადლობა გადაუხადო მათ ამ თავდადებისთვის, რაც მათ გააკეთეს. Ar trebui să dăm rândebian, n-a fost ce-mi vei, ar trebui să o puzevi bine ca o